ვეზიარე დახლაიმასო ამბობ რომ მადლია ჩემში ანუ ზიარების მადლი და ამით ამპარტავნებაში ხომ არ ვარდებიო არ ვარდები ჩემო ძვირფასო შენ თუ იაზრებ იმას რომ ეს ზიარების მადლია ღვთის მადლია და არა შენი პირადი დამსახურება რა თქმა უნდა ამით ამპარტავნებაში არ ვარდები ანუ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ჩვენ ანუ აი ამპარტავნებაში ჩავარდნის საფუძველი რა არის ხოლმე ყოველთვის როგორც წესი, როდესაც ადამიანი რაღაცა სიკეთეს საკუთარ თავს მიაწერს, ხო? ანუ წმინდა მამები ჩვენ ერთხმად გვეუბნებიან, რომ თავ დასაცავი საშუალება ამ პარტავნებისგან საუკეთესო, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ჩვენ სიკეთეს ვაკეთებთ, ხო? არის ის, როდესაც ჩვენ ამ ჩვენს მიერ გაკეთებულ აღსრულებულ სიკეთეს უფალს მივაწევთ, უფალს მიუძღვნით. ანუ ვიცით, გვახსოვს და ვიაზრებთ, რომ ყოველივე თუ კი რაიმე კეთილის გაკეთება შეგვიძლია ჩვენ, ხოლო და მხოლოდ ღმერთის უდიდესი წყალობით და კაცმოყვარებით და მისი შემწეობით ხდება, ღვთის მადლით შეგვიძლია ჩვენ, თუ კი რაიმე სიკეთის გაკეთება შეგვიძლია, ამიტომ აი ეს უნდა გვახსოვდეს კარგად და ესეთ შემთხვევაში არ ჩავარდებით ამპარტავნებაში და კიდევ ერთხელ ვიტყვი ახლა, როდესაც ადამიანი გრძნობ, განიცდი მადლს ზიარების მერე და იცი რომ ეს ღმერთის მადლია, ეს არის ზიარების მადლი შენზე გარდამოსული. რა თქმა უნდა, ეხლა ამან ამპარტავნებაში არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩაგაგდოს, ხო? ანუ შენი რო გეგონო ჩავარდებოდი ამპარტავნებაში, მაგრამ ეს ხომ შენი არ არის, ეს ხომ ღვთისა. პირიქით, მადლიერების განცდით უნდა აივსო ჩემო კარგო და ეს მადლიერების განცდა არის პირიქით საწინდარი იმისა, რომ შენ სწორად ღებულობ ღვთის მადლს.